Ili da kri dia. Usam so bisa no bimira kri dia. Da stakhlo bit rodis tus kai sleba gza. Არ ვიცი რატო არ გვიშვებენ. ეს გზა იმისთვის არის გახსრილი, რომ უნდა გაგვიშვენ. აი გოზიანი პაკრეშკები სპეციალურად შევიძინეთ. უკან მედგა ლურსვიანი პაკრეშკები. წამოვიდნენ ცეპების გადააკრან და უცეპოთ ამითაც დავალო. რომელი აჯობებს კი ბატონო. ხო, მაგრამ იქნებ საფრთხეა და იმიტომ. რა საფრთხეა? მიახავური კაცი ვარ, ქალბატონო და დღე და ღამე დავდივარ იმ თავიდან ამ თავამდე ამგზავრებს.